ნებისმიერ სახელმწიფოს, რომელიც პატივს ცემს საკუთარ თავს და საკუთარ ისტორიას, აქვს შესაძლებლობები და ინფრასტრუქტურა, რომ შეინახოს თავისი დოკუმენტები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრიობისთვის, ამიტომ ჩვენ საჯარო რეესტრში შევქმენით, ავაშენით და დღეს გავხსენით ის არქივი, რომელიც არის თანამედროვე და აკმაყოფილებს მთლიანად დღეს ჩვენი სახელმწიფოს და საჯარო რეესტრის საჭიროებებს. აქ შეინახება ყველა უფლებადამდგენი დოკუმენტი და ყველა ის დოკუმენტი, რომელიც ასახავს ჩვენი ქალაქების, სოფლების და ზოგადად მიწის საკითხების განვითარებას საქართველოში. და იქნება მნიშვნელოვანი ის, რომ ეს დოკუმენტები ამიერიდან იქნება უკვე თანამედროვე წესებით დაცული, მაგრამ ჩვენ აგრეთვე ვაგრძელებთ ამ დოკუმენტების ელექტრონიზაციას და საკუთრების ისტორიის შექმნას, რომელიც იქნება დიგიტალიზებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ქაღალდებს შევინახავთ დაცულად, შემოვნახავთ მომავალ თაობებს, მაგრამ ქაღალდის განადგურების შემთხვევაშიც არ დაგვეკარგება უფლებები, იმიტომ რომ ყველაფერი იქნება ელექტრონულ არქივშიც. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო აგრძელებს საჯარო რეესტრში დაცული დოკუმენტების ცენტრალიზებისა და მათი ელექტრონული ფორმატში გადატანის სტრატეგიას. შესაბამისად აშენდა ეს თანამედროვე სტანდარტის საცავი, სადაც თავმოყრილი იქნება ყველა ის დოკუმენტი, რომელიც დღესდღეობით ინახება საჯარო რეესტრის ოფისებში, და შესაბამისი პირობების გათვალისწინებით ყველა ეს დოკუმენტი თავს მოიყრის აი აქ ამ არქივში.